Ukraynalı halkı da Kartveli halkı atleulebis da saukunebis manzilze megobrops erti archevnebi amas ratkma unda ver gatskots da arts gatskots uprometits chven vitanamshomlebt nebismier akhal archevul prezidenttan khelisuflebastan romelits ikneba ukrainashi romelits ikneba ukraynalı halkis mier archevuli da es shedis rogorc sakartvelos interesebshi aseve shedis ukrainis eronul interesebshi chven gvaqs zalyam mchidro ekonomikuri urtiertobebi zalyam mchidro vaqroba ურთიერთ ინვესტიციები ორ ქვეყანას შორის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მომავალშიც გაგრძელდება. უფრო მეტიც, უკრაინის სწრაფი, სტაბილური და მზარდი ეკონომიკური განვითარება და პოლიტიკური სტაბილურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსათვის და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ უკრაინის ახალი ხელისუფლება, როგორც არ უნდა დაკომპლექტდეს ის, სწორედ ამ საქმეში შეუწყობს ხელს უკრაინის განვითარებას. უკრაინა არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, ეს არის მეგობარი სახელმწიფო და ეს მეგობრობა განპირობებულია იქ უკრაინის მოქალაქეების და საქართველოს მოქალაქეების დამკაფიო და ნათელი არჩევანით. Და ბუნებრივია ნებისმიერი ხელისუფლება, ვინც უკრაინაში მოვა, ამ არჩევანს უნდა დაემორჩილოს, ესე იქნება არჩევნების საბოლოო შედეგების შეჯამების შემდეგ ჩვენ გვექნება ძალიან ინტენსიური ურთიერთობა ყველა მიმართულებით, მათ შორის რაც მნიშვნელოვანია, ეს იქნება ეკონომიკური ურთიერთობა და ჩვენი ერთიანი მოძრაობა და გზა ევროინტეგრაციისაკენ. ბუნებრივია, წარმატების მთავარი საწინდარი არის რეფორმების გაგრძელება, ის რომ განსხვავებები იგრძნობა სწორედ რეფორმების შედეგია, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი რეფორმა ძალიან მტკივნეულია, როგორც ყველა ქვეყანაში ჩვენთანაც, ეს არნიშნავს, რომ რაიმე ფორმით ჩვენ უნდა შევეგუოთ არსებულ რეალობას, რაც ძალიან ბევრ პრობლემებს ქმნის. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ გაგრძელდება რეფორმები ყველა სფეროში, დარწმუნებული ვარ, რომ ეს რეფორმები ასევე წარმატებული იქნება.